მოგესალმებით, ეს გოგატევია. დღევანდელ ვიდეოში წარმოგიდგენთ გამოგონებებს, რომლებითაც თავიდან მამაკაცები სარგებლობდნენ. ერთჯერადი საფენები. ეს გამოგონება ბენჟამინ ფრანკლინს ეკუთვნის. მათი დანიშნულება დაჭრილი ჯარისკაცებისთვის სისხლთენის შეჩერება იყო. მოგვიანებით მედდებმა მათი როგორც საფენების გამოყენება დაიწყეს. კუსლიანი ფეხსაცმელი სპარსეთში გამოიგონეს. ასეთი კუსლის დახმარებით მეომრები უზანგში ფეხს კარგად აფიქსირებდნენ. ჯირითისა თუ ბრძოლის დროს მოგვიანებით კუსლიანმა ფეხსაცმელმა ევროპაში შეაღწია, სადაც მას მამაკაცები სიმაღლის მოსამატებლად წარმატებით იყენებდნენ. იოგა. ითვლება, რომ იოგა ინდოეთში ბრამინების კასტაში გამოიგონეს. დღეს იოგა მთელს მსოფლიოშია გავრცელებული და გაცილებით დიდი პოპულარობით სარგებლობს ქალებში, ვიდრე მამაკაცებში. ჩანთა. თავდაპირველად პატარა ხელჩანთებს სწორედ მამაკაცები ატარებდნენ. ფულის თუ სხვადასხვა ნივთების შესანახად. მოგვიანებით ჩანთამ ქალებში მოიპოვა პოპულარობა და მისი ზომაც თანდათან გაიზარდა. მაღაზია ვიქტორიას სიკრეტ. მამაკაცმა სახელად რაიმონდმა, როცა ერთხელ ცოლის თეთრეულს ყიდულობდა, ძალიან არაკომფორტულად იგრძნო თავის ქალების მაღაზიაში. სწორედ ამიტომ გაუჩნდა იდეა, რომ გაეხსნა მაღაზია, სადაც მამაკაცები თავისუფლად შეძლებდნენ ქალების თეთრეულის ყიდვას. დიახ, ვიქტორიას სიკრეტი თავდაპირველად სამიზნე აუდიტორიას სწორედ მამაკაცები იყვნენ. დღევანდელი ვიდეო ამით დასასრულს მიუახლოვდა. გამოიწერე გოგატევი, რათა არ გამოგრჩეს მეტი საინტერესო ვიდეო. დროებით.